თეთრი წყაროში კულტურის სახლს და სპორტ კომპლექსს აშენებენ. შენობის პირველ სართულზე მულტიფუნქციური მოედანი მოეწყობა. მეორე სართულზე განთავსებული იქნება ცეკვის და მუსიკის ოთახები, სამუშაო კაბინეტი და ბიბლიოთეკა. სივრცით 350 ბენეფიციარი ისარგებლებს. საჭიდაო და რაღაცა და ის იმაზე რომ უარი არ ვთქვა. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი წამოვიწყეთ. წლების განმავლობაში მოსახლეობის თხოვნა იყო, რომ ყოფილიყო კულტურული ცენტრი, ასევე სპორტული ცენტრი, კომბინირებულად კეთდება, იქნება როგორც კულტურული, ასევე სპორტული ცენტრი, რომელიც უმასპინძლებს სხვადასხვა სპორტის სახეობებს, ასევე სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებს. აღნიშნული ცენტრი დაახლოებით 350 ბენეფიციარზე იქნება გათვლილი, რომლის სამუშაოებიც აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს და დაახლოებით 3,200,000 ლარამდე ჯდება აღნიშნული პროექტის განხორციელება. ქალაქ თეთრ წყაროში შენდება კულტურის სახლი და სპორტული კომპლექსი, რომელიც მოემსახურება ადგილობრივ მოსახლეობას. ხსენებული კომპლექსი დაფინანსებულია ადგილობრივი ბიუჯეტით.